არის სიყვარული. Sandro იყოს ჯერ. სიყვარული არის ბრუნვადი და ვერტიკალური. მარტივა შერეკილებიდან ჩვენი. ნამდვილად. და თან დაფრინავს. დაფრინავს. და სან მე შენ გისურვებ და შენც მისურვებ ალბათ, რომ ცხოვრებაში ნამდვილი სიყვარული გვეპოვოს ორივეს. გისურვებ. მეც გისურვებ. სიყვარული მარადიულობა. ეს არის გასაღები მაგათ მარადიულობაში. ცოტა ასაკში კი ვართ, მაგრამ 37 წლის შეყვარებული. ასე რომ გრძელდება ჩემი სიყვარული, შეყვარებული გახლავართ. დღეს სიყვარულის დღეა და ჩვენ ყველას ძალიან გიყვარს ერთმანეთი, ვცდილობთ რომ რაღაცნაირად ამ პანდემიის პერიოდში ადამიანებს გაუხალისოთ, გაუამაზოთ დღე და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ConceptArt-თან და ConceptArt-ის სულის შემდგომთან, თეო ჯორბენაძესთან ერთად გაგვეკეთებინა ეს საღამო. ამ საღამოს ინსპირაცია იყო ეს ნახატი, რომ სიყვარული დაფრინავს. სიყვარული დაფრინავს. სიყვარული არ დადის. სიყვარული დაფრინავს იმ შემთხვევაში თუ გააფრენ. ჩვენ ყველა ვაფრენთ. და სანამ ვაფრენთ, ყველაფერი დაფრინავს. აი რა ფონზე ვდგავარ, აი სიყვარული როგორ დაფრინავს და მე მინდა გითხრათ, რომ სანამ დავფრინავთ, მანამ ცოცხლები ვართ. როდესაც შეყვარებულმა წყვილებმა ერთმანეთს მიწერეს წერილები და ძალიან ძალიან მაინტერესებს სიამონები წავიკითხავდი სხვათა შორის მაინტერესებს რა ჩაწერეს ერთმანეთს მიწერეს საოცარი წერილი მოგწერე მე მე შენზე უკეთესი მოგწერე არა არა მე ვერ ვიტყვი საიდუმლოა სანდრა რო გახსნის თვალ ნახავს აი მეტი შენი თავის ბრალი რომ ის არ ეცარო საცმე მინდა. აი შენ ნახე რა გეშო. აი რომ გახცნი წერილს შემოსანდრო და ესე რომ გაგიწყინდება თვალები. ნახავერე. ძალიან ბედნიერი ვარ დღეს, რომ აქ ვიმყოფები. ჩემმა მეუღლემ გამიკეთა სურპრიზი. მე არ ვიცოდი სად მივიდოდით. უბრალოდ მითხრა რომ წავალთ პერიოდშიო. ხოდა აი ეს ხო ხედავთ ქალების ნაკონს